წლების წინ დაიწყო ამ ყველაფერზე მუშაობა, ანუ ეს არის კარგად გააზრებული, შემუშავებული სტრატეგია, რომელზე მუშაობა ძალიან ადრე დაიწყო. ანუ როგორი სტრატეგია უნდა ჰქონდეს სახელმწიფოს დევნილობთან დაკავშირებით? ძალიან ბევრი ჯგუფი იყო, უამრავი მინისტრი გამოიცვალა ამ ხნის განმავლობაში და ძალიან ყველა ამბობდა ამას, რაღაც სტრატეგიას ვამუშავებთ, მე რაღაც სტრატეგია შეთანხმდა, მე სტრატეგია დამტკიცდა, სახელმწიფომ ეს სტრატეგია მიიღო და ამ სტრატეგიის შესაბამისად მოქმედებდა. რაც შეეხება თვითონ პოლიტიკაზე თუ ვლაპარაკობთ, ის რომ დავუშვათ სტატუსი არ არის მიბმული დღეს დახმარებას, ანუ ფულად დახმარებას, ეს არის კარგი, მე მივესალმები მხოლოდ ამას, იმიტომ რომ ის თვით როგორ იყო, მანამდე იყო ასეთი პოზიცია, რომ აჰა, შენ 18 ლარი და მე მოგიშორე, ანუ რაც ამ მოკეთ ეს, ასე ვთქვათ, მინიმუმს ვაკეთებ, რაც შემიძლია და დანარჩენი ჭირდება, არ ჭირდება, შენი საჭიროებები როგორია. ეს იყო ასეთი ხოლმე რაღაცა ხარჯზე იხდიდა, რომელიც რეალურად არაფერს ნიშნავდა. დღეს სხვანაირად არის, ყველაფერი ვხედავთ, რომ რაღაც გააზრებული პოლიტიკა მიდის, ანუ მიდის ძალიან ინტენსიურად დევნილებისთვის სახლების მშენებლობა და კერძო საკუთრებაში მათთვის ამ სახლების გადაცემა, და ეს არის ძალიან ინტენსიურად მიდის, ამას ვხედავთ. ეს არის მოცემულობა, ის რომ მე მაგალითად როგორც დევნილი არასოდ არ ვიღებდი შემწეობას, იმიტომ რომ იმაჩნდა, რომ მე იმდენი შემოსავალი მაქვს, რომ არ მჭირდება ეს დევნილი შემწეობა. ანუ ეს იყო ჩემი სოციალური პასუხისგებლობა და ჩემი, ასე ვთქვათ, სოციალური სოლიდარობა იმ დანარჩენი დევნილებისადმი, ვისაც ჩემზე მეტად სჭირდებოდა ეს ფონდი დახმარება. ეს არის სწორი, იმიტომ რომ დევნილიც ისეთივე მოქალაქე ამ ქვეყნის, უფრო მეტიც უფრო შეჭირვებული, ხო? ანუ მაგრამ ასეთი საუბრები, რომ ბევრნი არიან თუ გამრავლთ, როგორც თქვენ თვითონ ნახა შვილები და ასე შემდეგ, ეს არის არასწორი პოზიცია, არასწორად დანახული არის ეს, ასე ვთქვათ, მიმართულება, იმიტომ რომ როდესაც მე ვამბობ, რომ მე მყავს დევნილი, როდესაც მე მყავს ვეტერანი, როცა მე ვამბობ, რომ მე მყავს პენსიონერი და ბავშვი ან რაღაცა სხვა მოწყვლადი ჯგუფი და მე ვამბობ, რომ მე ვარ სახელმწიფო, რომელსაც სოციალური დაცვა მნიშვნელოვანია, მე ვიღებ ვალდებულებას, რომ ამ ადამიანებზე ვიზრუნო. რამდენიც არ უნდა იყვნენ ისინი პენსიონერები, რამდენიც არ უნდა იყვნენ ვეტერანები და ასე შემდეგ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, დევნილები, ტოლვილები თუ რამე. მე თუ ვამბობ, რომ ჩემი დამოკიდებულება სახელმწიფოს არის ასეთი, რომ მე ამ ადამიანებზე ვიზრუნო, მე უნდა ვიზრუნო მათზე. ამიტომ ბიუჯეტი ეყოფა, არ ეყოფა, ეს არასწორად მიმართული კითხვა არის. ბიუჯეტი უნდა იყოს. ეს შენ თუ ასეთი პოლიტიკა გაქვს და ამბობ, რომ ჩემთვის სოციალური პოლიტიკა არის მნიშვნელოვანი და მე ვიღებ სოციალურ პასუხისგებლობას იმ ადამიანებზე, ვისაც ვინც, ასე ვთქვათ, მოწყვლადია უფრო, ასე ეს ტერმინი გამოიყენება. ეხლა შეიძლება ხმაოს. თუ გაიგეთ, რაზე ხმაოს. აიცით, ხო, ეს კიდე ძალიან საინტერესო რაღაცა. მე რასაც ვუყურებ, ამ ის რომ მე თუ მაქვს ხელფასი, რომელიც არის მაღალი ხელფასი და ეს ჩანს, მე არ ვიღებ დევნილის დახმარებას. ეს ცნობილი ამბავია. ჩვენ ვიცით, რომ რაღაც რამდენიმე ეტაპი, აი ამ რამდენიმე ეტაპად არის, ხო, პირველ რიგში ყველაზე შეჭირვება მიიღეს ბინები და შემდეგ ასე გრძელდება ეს, ხო? ანუ რაღაც ქულების სისტემა მოიფრეს, ვის როგორ ეხმარება სახელმწიფო. მთავარი მაინც საცხოვრებლის პრობლემა არის. თუ ჩვენ ლაპარაკობთ, ხო, კიდევ ასეთ თემა, თუ ლაპარაკობთ იმაზე, რომ მე როცა ვიღებ ერთ სოციალურ დახმარებას, მაშინ ეს ერთი სოციალურ დახმარება იქნება პენსია, იქნება შემწეობა, იქნება რაღაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის დახმარება, იქნება სხვა ტიპის სოციალური შეღავათი, მე მივესალმები იმას, რომ თუ ეს იქნება ერთი სისტემა და ერთ სისტემაში მოქცეული იქნება და თუ ჩვენ გვეცოდინება, ჩვენ მიუხედავად იმისა, ეს დევნილი არ არის დევნილი, თუ მას ჭირდება ჩემი დახმარება, მას დავეხმარო. თუ ამ მიმართულებით წავა მუშაობა, ეს იქნება კარგი, მაგრამ ეს უნდა იყოს გააზრებული. რაც შეეხება ხმაურს, там был друзьяле сайтерс хмауропс укуропт чикаში ქარიშხლებს ოპოზიცია ახერხებს იმას, რომ ხელისუფლება მუდმივად იყოს თავის მართლების რეჟიმში. ხელისუფლება ამას თავად აღიარებს, რომ მათ უნდა თორემ ჩვენ ვიყო თავის მართლების რეჟიმში, დიახ, როგორც იქნა აღიარეს, მაგრამ ამას სჭირდება გამოსწორება. როცა ხელისუფლება ამბობს, რომ მას აქვს პრობლემა კომუნიკაციაში საზოგადოებასთან, ეს კარგია, რომ ისინი ამბობენ ამას, რომ მათ აქვს პრობლემები კომუნიკაციაში და რაღაცა ტიპის შეცდომებს უშვებენ. თუმცა თუ ლაპარაკობთ შეცდომებზე, თუნდაც კომუნიკაცია შეცდომებზე, ეს არის შეცდომა, მაგრამ ის რაც იყო მანამდე,
და დემირებთან დაკავშირებით ეს არ იყო შეცდომა, ეს იყო სისტემა, მისდან მიმართული სისტემა, რომელიც ძალადობდა დემირებს და როდესაც მე მახსოვს ძალიან კარგად დავიწყოთ, ანუ ჩაიდან დავიწყოთ. როდესაც 2006 წელს დევნილები აჭარაში გამოყარეს და აქცია დაარბიეს წყლის ჭავლით, ეს თემაც მახსოვს. აქ როდესაც აქვე სამამთყოფოში რესპუბლიკის სამამთყოფოში დევნილები პრაქტიკულად კუდი ჩართულიყო რაღაცა სამართალდამცველები იყვნენ ჩართულები, ძალოვანები იყვნენ ჩართულები ამ მოგვარებაში. სერიოზული პრობლემის ეშე დათნა დევნილები, როდესაც გადაწყვეს წყლეთიდან მათი ესე იძულებით გამოყრა, უბრალოდ მაშინ რაღაცა ვივარგეთ ყველამ და ეს დავიცავი დევნილები. ფოცხო ეწერე მახსოვს ზამთარში, როდესაც ეს უბრალოდ მოკიდეს ამ ხალხს ხელი და წაიყვანეს არსად. იმიტომ რომ ფოცხო ეწერი იმ დროს და ის სახლის ასაც ისინი წაიყვანეს, ეს იყო არსად. ეს არ იყო საცხოვრებელი ადგილი. ეს ყველაფერი, ეს მაგრამ ეს არ იყო შეცდომები. მე მახსოვს როგორ აღდგა ეს რა მიზანმიმართული პოლიტიკა იყო. დევნილ ისეთ როგორ პირად გამოვასახოთ, გამოვდევნოთ. ჯერ შუქში გამორთავდნენ, მე წყალს გამორთავდნენ, მე ვიღაცები მოდიოდნენ და უბრალოდ აშინებდნენ იქ ადამიანებს. და მე კარგად მახსოვს ჩემი თვალით უყურე ბათუმში, აჭარაში, როდესაც სასტუმროებიდან გამოდიოდნენ დევნილები, ეს პირად ფანჯრიდან ისროდნენ მათ ნივთებს, ეგრეთ წოდებული სამართალდამცველები, რომლებიც თითქოს მათ დასახმარებლად იყვნენ იმ ტერიტორიაზე მიმაგრებულები. მაგას ყველაფერი გავიარეთ. ეს იყო სისტემური, ეს არ იყო შეცდომები, ეს იყო სისტემური, ეს იყო გააზრებული, ეს იყო მიზანმიმართული პოლიტიკა. დაეშინებინათ, შეეშინებინათ, გაეჩუმებინათ და თვალს მოშორდებოდა, მოკლედ აღარა თვალს შორს წავიყვანთ, აქ აღარ არის ჩემი პრობლემა, ვერ ვხედავ დედაქალაქში, ვერ ვხედავ ფოცხო ეწერში, ჩემი პრობლემა არ არის. ანუ ის რაც ტელევიზორში არ ჩანს, ის პრობლემა არ არის. ჩვენ გვახსოვს ეს იყო, ეს არის პროპაგანდისტული მიდგომა, გაჩვენებ რაც მინდა იმას, როგორც რეალობა არ არის, რაც არ არის რეალური, იმას გაჩვენებ და შევეცდები რომ დაგარწმუნო რომ ეს არის რეალობა. ასე მუშაობდნენ. კარგახანი დემოკრატია თემა იყო, არ იყო ესეთი ხმაურის თემა, ეხა ისევ გაჩნდა ეს თემა. თქვენ ფიქრობთ რომ აქ არის სახმაურო რამე? თუ არაფერი სახმაურო და ეს უფრო მე ძალიან დიდი ხანი ამ შევარნაძის ხელისუფლების დროსაც უყურებდი ამ თემას ხელსაკაშვის დროსაც ამიტომ ყველა დეტალი მახსოვს ყველა ასე ვთქვათ მოძრაობა მახსოვს რაც იყო დაწყებული ჩემს ამ ბევრი ამ პროექტი იყო ამ მიმართულებით ძალიან ბევრი ფული დაიხარჯა სად წავიდა ეს ფული და მიზნობრივად დაიხარჯა რამდენად სწორად დაიხარჯა ეს ცალკე თემა მაგრამ ჩვენ თუნდაც აგვის ბოლო არ მოყვებოდ თუნდაც 13 წლიდან აგვისტოს ომის შემდეგ რამხელა დახმარება მივიღეთ ის მიდგომაც თავის დროზე როდესაც უბრალოდ რაღაცა გეტოებად შექმნეს რაღაცა სახლები ესეც არ იყო გააზრებული პოლიტიკა ის რომ შესაძლებელი იყო სადღაც სოფლებში სახლები გვეყიდ ამ ადამიანებისთვის არა როგორც დევნილებისთვის დაგვეტოვებინა რაღაც ასეთი სივრცეები ესე შესაძლებელი იყო რასაც გეუბნებ დღეს რასაც უყურებ რაც ჩანს შეიძლება სადღაც რაღაცა წრომელი შეცდომები არის და რამდენიმე შემთხვევა მე თვითონაც ნახე და მოვისმინე და არის ეს ინფორმაცია რომ იყო თაღლითური სქემები, როდესაც ვიღაც ადამიანები დანაკეთოს კედისმდის ადამიანებს ამისრებს წარიან, რომლებთანაც რაღაცა თუ შეთანხმებით რაღაც თაღლითური სქემები მოიფიქრეს, თითქოს იმისთვის რომ მიიღო დევნილის ბინასთან გადაეხადა თანხა. ჩვენ ვიცით და ასეთი რამდენიმე შემთხვევა გახმაურდა კიდეც, რამდენიმე თანამშრომელი არათუ გათავისუფლეს და აკავეს. ამიტომ ეს არის ცალკეული შემთხვევა, ამიტომ ეს არის შეცდომა და ცალკეული შემთხვევა. მაგრამ სისტემურად რასაც უყურებ ამ ეს ხელისუფლება აკეთებს იმას, რომ ამ დევნილებისთვის შექმნას მაქსიმალურად ღირსეული პირობები. ღირსეული პირობა პირველ რიგში ნიშნავს კონდეს საცხოვრებელი სახლი. და საცხოვრებელი სახლი არ იყოს რაღაცა ტიპის გეტოში, არამედ ის სახლები, რომელსაც აშენებენ, არის ძალიან კარგი, კომფორტული და კერძო საკუთრებაში გადაცემული სახლები. ანუ ეს ბომჟის ფსიქოლოგია როარ ჩამოუყალიბდეს ადამიანს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას ჰქონდეს კერძო საკუთრება. კერძო საკუთრება არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაზეც დგას თანამედროვე განვითარებული ქვეყნები. ყველა პარალელურად თქვენასაც საუბრობთ, გუშინ დაიწყო უკვე საუბარი იმაზე, რომ დევნილთა რევოლუცია, დევნილთა აჯანყება დაიწყება და ეს მიგვიგია თანხებთან დაკავშირებით, ჩემპიონობასთან დაკავშირებით. ფიქრობთ, რომ შესაძლებელია მართლაც რამის თავს ხდებოდეს? თუ ეს შეიძლება იყოს სიმხმაურის გაგრძელება, რასაც ჩვენ მე გეუბნებით, რომ დევნილების რევოლუცია არის ერთად ძალიან ხმამაღალმა თქვამ, იმიტომ ამბობ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ისე სწორად, სამართლიანად, პასუხისგებლობით, როგორც დღეს
ექცევა ხელისუფლება დევნილებს, არასოდეს არც ერთი ხელისუფლება დევნილებს არ მოქცევია. ველაპარაკობ სამართლიანობაზე და არა გამორჩეულზე, რაღაცა რაღაცა პოლიტიკურად ანგაჟირებულზე, ან რაღაცა ახლობელზე, მეგობარზე, ნათესავზე და ასე შემდეგ. სამართლიანად ნიშნავს იმას, რომ დღეს დევნილი იღებს ბინას, თუ ის არის მართლაც ძალიან შეჭირვებული. და ჩვენ ვიცით, რომ ეს გრძელდება. არის რამდენიმე ეტაპი. პირველ რიგში ყველაზე შეჭირვებულები, შემდეგ ნაკლებად და ასე შემდეგ. ამიტომ მე ეს პოლიტიკა მომწონს. რაც შეეხება სოციალურ, რაც შეეხება კიდევ ერთხელ მეორე, რაც შეეხება დევნილის ფულად, ასე ვთქვათ, დახმარ კომპენსაცია არ ქვია მაგას, იმიტომ რომ ეს არ მომწონს კომპენსაციაზე. მოდი დახმარებას, სოციალური დახმარება არის ეს, იმიტომ რომ ჩემი აფხაზეთში დაბრუნების სრულის კომპენსაციას ის 25 ლარი თუ 25000 ლარი ვერ გამიკეთებს. ანუ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ეს არ არის კომპენსაცია. ეს არის ჩვენი მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, მოქალა სხვა დანარჩენი მოქალაქეების მხრიდან გაღებული სოციალური პასუხისგებლობა იმ ადამიანებს მის მიმართ, ვინც დევნილია საკუთარი სახლიდან. ეს არის, იმიტომ რომ ჩემი და მე მივიღებ დახმარებას თუ არა, ის არანაირად არ არის კავშირში იმასთან, მე იქიდან გამოქცეული რომ, ანუ მე რომ დევნილი ვარ, ეს არის ერთი თემა და დახმარება, ხვალ თუ სახელმწიფო გადაწყვიტა რომ გამდიდა და სახელმწიფო და თქვა რომ ყოველ დევნილს მე რაღაცა სხვა ტიპის დახმარებას გავუკეთებ, გააკეთებ სამას. ეს საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დღეს თუ არ მოს თქვენი ინფორმაციით ეს ახალება შეწეობა თუ რა დაზეცა. მე საერთოდ ხედავ კითხო. მე საერთოდ ჩემი დამოკიდებულება თუ ჩემ დამოკიდებულებაზე მე საერთოდ მგონია რომ სამისრულ გასაუქმებელი არის. თუ ლაპარაკობთ რაღაც მიდგომებზე, მგონია რომ დევნილები თუ რა ასაკეთებს ხო? სამწუხაროდ ანუ პოლიტიკა არსებობს, არსებობს სტრატეგია, არსებობს გეგმა. რას ვაკეთებთ ამ მიმართულებით? წლებით და წლებით მწლობით მუშაობდნენ ამაზე საერთაშორისო ორგანიზაციები, ექსპერტები, ძალიან ბევრი ჯგუფი მუშაობდა სწორედ ამაზე. თავრობაში, პარლამენტში, სამინისტროში და გვაქვს ეს, გვაქვს ამოქმედო სტრატეგია, გვაქვს ამოქმედო გეგმაც. ეს ყველაფერი არსებობს. ეს ყველაფერი შეთანხმებული, მოწონებული და ამის მიხედვით მივდივართ. რაღაც ახალი არ ხდება. ეხლა რა შეეხება შემდეგ რა იქნება? მე საერთოდ გულიი კიდევ ერთხელ ამბობ, რომ დევნილების რეგისტრაცია შეიძლება იუსტიციის სამს რომ გააკეთოს, იუსტიციის სამს რომელიც პასპორტებს გასცემს საზღვარგარეთის და ამიტომ მას შეუძლია როგორც დევნილებს ასევე ტოლობის სტატუსის მინიჭებაზე ყველაზე მეტი ინფორმაცია სწორედ მათ უნდა ქონდეთ და შესაძლებელია. ამიტომ ფიქრობ გაშესაძლებელია გადანაწილდეს. ჩვენ ყავს აფხაზეთის მთავრობა და ყავს ასე ვთქვათ სამხრეთ-ეთოდებული სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია. ვინახავთ ამ მთავრობებს, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ შევინახოთ ეს მთავრობები და მართლაც ექნებოდეთ ფუნქციები. ჩვენ ვიცით რას ვაკეთებთ, ანუ ის რომ მიიღო და სოციალურ დახმარებას ან ფულზე თუ ლაპარაკობთ, მე ფიქრობ ეს ერთიან სისტემაში თუ იქნება ამაში არაფერი დაშავდება. ანუ დევნილი ასე ვთქვათ იმ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი, მარტოხელა დედა, არაფერი აქვს, მაგრამ იქეთ ოდესმე კონდეთ მათაც. ანუ მარტოხელა დედა რაღაცა დევნილი, ლტოლვილი თუ ასე შემდეგ, ის ვისაც დახმარება შეიძლება სახელმწიფოსგან, ვისაც სახელმწიფო გადაწყვეტს რომ უნდა დაეხმაროს, შეიძლება ერთ სისტემაში იყოს. ამიტომ სოციალური ამ ჩვენ ყავს ეს სამინისტრო, რომელიც პირდაპირ მისი მოვალეობა არის ეს. ამიტომ მე მგონია, რომ ეს შესაძლებელია. თან კანონში წერია, რომ რეგიონებში სადაც ხორობენ მართველობები, ამ თვით მართველობები, მუნიციპალიტეტები უნდა ზრუნავდნენ მათზე. ამიტომ მე მგონი ეს შესაძლებელი არის. და თან იქნებოდა მიშე, ასე ვთქვათ, ოპტიმიზაციის გზა, ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ოპტიმიზაციის გზაც. აი, შესაძლებელია, ნუ შეიძლება ერთხელში გაკეთდეს. ჩემი სურვილი, ანუ მე ასე ვფიქრობ, რომ ეს არის შესაძლებელი. რაც ნაკლებ ადმინისტრაცია შევინახოთ, მით უკეთესი. რაც შეეხება პოლიტიკას, აი ახლა რასაც უყურებთ და თუ ვინმე რაღაცა ისეთ ხმაურს აპირებს, ეს არის მათი ლეგიტიმური უფლება. იხმაურონ, უბრალოდ ჩვენ გვაქვს პრობლემა, უნდა ვთქვათ ეს. ხელისუფლებას აქვს პრობლემა კომუნიკაციაში, ანუ მას უჭირს კომუნიკაცია საზოგადოებასთან, მოქალაქეებთან. არ ვიცი, ეს არის იმის ბრალი, რომ არ აქვს შესაძლებლობა მისი ცოდნა არ თუ გამოცდილება, შეიძლება ამის ბრალიც არის. მე მაინც მგონია, რომ შესაძლებლობა მისი ცოდნაც აკლიათ. მე პირდაღაცას უყურებ ეს სისტემურ დანაშაულს, ესე სისტემურად მიმართულო ვიღაცას რაღაცა დაუმალონ არ უთან დაჩაგონ არ ჩანს. მაგრამ აი მარტივად თქვენ თუ გაქვთ, არ ვიცი, ხა ჟურნალისტები ხართ, შეგიძლიათ ჩაატაროთ გამოკითხვა. და კითხოთ, რა ვიცი, აი ნახოთ, ან ჩვენი საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანების, როგორ ფიქრობთ, რამდენმა პროცენტმა ერთხელ მაინც აიკითხა ცხოვრებაში საჯარო სამსახურში შესახებ კანონი ან ადმინისტრაციული კოდექსი? როგორ ფიქრობთ, თქვენ პირობთ 10% მაინც იქნება, მე მეეჭება.
არ მე არ გულისხმობ რომ იცის კარგად და ესმის გააზრებული აქ ადმინისტრაციული კოდექსი. წაიკითხა ერთხელ მაინც ადმინისტრაციული კოდექსი ან საჯარო სამსახურის შესახებ კანონი, რამდენი მოხელეგებულებათ ასეთ. მე ძალიან ცოტა. ეს არის ამის შედეგი, იმიტომ რომ სახელმწიფო მოხელეებმა არ იციან როგორ უნდა მოქმედებდნენ ისინი. ხშირად კერძო კომპანიებიდან წამოსული მოხელეების, რომლებიც კერძო კომპანიაში იყვნენ მაღალი თანამდებობის პირები, კარგი მენეჯერები და ასე შემდეგ, ვერ ართმევენ თავს სახელმწიფო სამსახურებში მათ მიერ რაღაცა დაკავებულ ადგილებში, ადგილებს. ანუ ვერ ერგებიან, იმიტომ რომ მათ არ იციან, იმიტომ რომ სახელმწიფო, ამიტომაც არსებობს, რომ ამიტომ გვაქვს ჩვენ ადმინისტრაციული კოდექსი, ამიტომ არსებობს რაღაცა ცალკე თავი თუნდაც სამოხელეო დანაშაულის სისხლის სამართლის კოდექსში. იმიტომ რომ მოხელე ხელისუფალი ადამიანი, რომელიც არის ბიუჯეტით დაფინანსებული ორგანიზაციის თანამშრომელი, შეზღუდულია ბევრი სხვა დანარჩენი კანონით, ვიდრე სხვა. ეს არის მიზეზი იმისა, რაც თქვენც ახსენეთ და რაც პრემიერმა მთავრობა მუდმივად თავის მართლების რეჟიმში. ხო, მე ფიქრობ, რომ ეს არის მათ უბრალოდ ძალიან, მათ უბრალოდ ეს გამოცდილება არ აქვთ, ცოდნა არ აქვთ. იმიტომ რომ გითხრათ, ხო, ხვდებთ, ხო, ობიექტურები ვართ, ხო? რო ვთქვათ, რომ ვიღაცას მიზანი მართლაც უნდა იყოს, ცუდი იყოს ან რაღაც არასწორად რაღაცებს აკეთებს, აფუჭებდეს, მე ესეთ რამეს არ ხედავ. ხო, გეუბნები, პირიქით, ცდილობ ყოველ, აი მაგალითად, აი ხა რომ ყვაწეხილი ამბობ, ვეტერანებს და ჯარის ვეტერანებს არ უმის ხელისუფლებაო. 2014 წელს დაენიშნა ომში დაღუპულ ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ და საერთოდ ჯარში ომში დაღუპულ ბრძოლებში დაღუპულ ოჯახებს კომპენსაცია თუ როგორ თახმება 500 ლარიანი და 2015-დან გახდა 1000 ლარი, ცით ამის შესახებ. ხო. ანუ ცით როგორ არის ეს ხომ ეს ახლა მოხდა. და ვიღაც უთხრა რომ ხელისუფლებას რომ შენ დღეს არ ეხმარებ ვეტერანებს და შენ იყავი ხელისუფლების წარმომადგენელი რომ ეს არ ბევდი ვეტერანების აქციებს და არანაირი ასეთი მსგავსი დახმარება არ არსებობდა. ეს როგორ ვთქვათ, აი ეს ხო რაღაც მე რაღაც ეს საოცრას ამბავს ვარ ვამბობ, ხო? კომუნიკაცია არ ნიშნავს პროპაგანდას. კომუნიკაცია ნიშნავს მოვიტანო შენამდე საქმეში, ჩაგაყენო საქმის კუში, რას ვაკეთებ. მე მოქალაქეც უფრო მშვიდად იქნება, რომ არ იქა რაღაც სწორად მიდის, მალე არაფერი არ გეჩდება, მაგრამ მივდივარ სწორ გზაზე. მე როცა მეცოდინება, რომ ჩვენი ხელისუფლება მიიქცევა სწორად, მიდის სწორ გზაზე, ანუ რაღაცა სწორი მიმართულებით მიდის, არ ვინერვიულებ, უფრო მშვიდად მოვიცდი და არ ვიქნები ესეთი დაძაბული. აი ეს დაძაბულობა იქნება. რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვინც ამ ყველაფერს აკეთებს, უნდა ვთქვათ ესეც, რომ ჩვენ ყველანი მიგვაჩვია მიხეილ სააკაშვილმა ტელევიზორში ცხოვრობს. ანუ მივეჩვიეთ იმ ასეთ ასე ვთქვათ ცხოვრებას, რომ არსებობს მხოლოდ ის, რაც არის ტელევიზორში. რატომღაც ადამიანებს გონიათ, რომ უშიშროების საბჭოს ხდომები გახსოვთ, ომის დროს მიხეილ სააკაშვილი ეთერში და პრეთერში და ეს არსად არ ხდება. თუ მეტყვით რომელიმე ქვეყანას, რომ სადმე აი ეს თავრობის ხდომები პირდაპირ და ესეთ რაღაც პირდაპირ ეთერში გადაიცემოთ ან რაღაცა ხდებოდეს, ანუ თავრობა ტელევიზორში ცხოვრობს, ეს არ ხდება. იგივე ეს ამბავი, რაც მოაწყვეს იმ სპეცრაზმელთან, რომელიც დაკავებული იყო დაკავებულია გათავისუფლებებით, ხო, ცერცხლებთან დაკავშირებით. თითქოს ესე იგი იუსტიციის მინისტრ პროკურორს შინაგან საქმეთა ტელევიზორში უნდა ელაპარაკა, ტელეფონზე რა გაურეკავდა ირაკლის შოთაძე, როცა ტელეფონზე ელაპარაკებოდა ირაკლის შოთაძე უკრაინის თავად პროკურორს, ეს ყველაფერი ტელევიზორში გვენახა. ჩვენ ამას მივეჩვიეთ. თუ არ ხედავ, მიგვაჩვი ამას მიხეილ სააკაშვილი. მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა ამ ისტერიული და თუ გამოვალთ რაღაც მოქმედებიდან და რაღაც ასეთი ფორმიდან პოლიტიკაში, მე მგონი ეს იქნება კარგი, იმიტომ რომ არსად არ ითვლება ეს კარპტონად, არ თუ ჩვენ ევროპაზე ვლაპარაკობ. არ ვიცი, მე არ მახსენდება არც ერთი ევროპელი ლიდერი, ვინც აი ესე ტელევიზორში უნდა ცხოვრობდეს. მაგრამ კომუნიკაცია არ ნიშნავს ტელევიზორში ცხოვრებას. კომუნიკაცია ნიშნავს, რომ ჩემი თანამშრომელი, მე შეიძლება არასოდეს შევხვდე პრემიერ-მინისტრს, მაგრამ მე როდესაც მივალ რომელიმე სახელმწიფო უწყებას, მე შეიძლება არასოდეს არ შევხვდე მერს, მაგრამ როცა მე მივდივარ მერის სამსახურში და იმუნდული სამსახურის დეპარტამენტის უფროსი წერილს მაძლევს, რომელშიც ხუთი შეცდომაა სამართლებრივი. ეს უკვე ჩემთვის პრობლემა არის. და მეტყვი, მე რომ მეუბნება, რომ შენ ახ შეცდომას უშვებ და ადმინისტრაციულ კოდექს არ ღო, ის მე რომ მიმართე სასამართლოს, ეს არის კომუნიკაციაში პრობლემა. და რა ის რომ მე მინდა აუცილებლად ყველაფერს ტელევიზორში ვხედავდე. იმას შეხვდა, ამას ხელი ჩამოართვა. ეს არ არის კომუნიკაცია. კიდევ ერთი თემა, რომელიც თქვენ საკადრო პოლიტიკაში ერთად განსხვავდება, ამ ბოლო დღეებში რამდენიმე დღე ვრცელდება სოციალურ ქსელებში ფოტოსურათი. კერძო საუბარია 2007 წლის 7 ნოემბრის თანამდებობაში მონაწილე ერთ ადამიანზე, ეს გახლავთ. შ
შავალი ლონსაძე, რომელიც თბილისის საკრებულოში იურიდიული უფლების უფროსის პოზიციას ინარჩუნებს და ამასთან დაკავშირებით არის ერთგვარი კამპანია აგებული. ეს საკადრო პოლიტიკა და კონკრეტულად მსგავს ფაქტებთან დაკავშირებით რა შეგაზრდებით? და ხომ არის ეს ყველაფერი აღნიშნული მიმდინარე პროცესების ხარჯში? საკადრო პოლიტიკის ერთი საკითხი, ის რაც თქვენ თქვით, არის კიდევ საკადრო პოლიტიკა, რომელიც არ არის სამართლიანი, მე ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება დამისახოთ, ვინ შეიძლება იყოს გულნადგენი, რომელიც ხედავს, რომ ვიღაცეები, ვინც უსამართლოდ არასდროს ცდილობდნენ და წინაურებულები არიან, ან არიან თანამდებობაზე. მე მის ეს გულის ტკივილი და ეს ბევრის, ასე ვთქვათ, გაცრუება, ასე ვთქვათ, იმედ გაცრუება და როცა თქოს мотиваციას დაკარგა, мотиваციას კარგავს ბევრი ადამიანი იყოს წესიერი და ეს იყო პრობლემა, რომ რატომ როგორ განსხვავდება დასავლეთი, რატომ იდა დასავლური სამყარო, ხო? იქ შენ თუ ხარ წესიერი, კარგი პროფესიონალი, თავდადებული, თავდაუზოგავად შრომობ, შენ გაქვს შანსი გახდე წარმატებული. აქ გამოვიდა, რომ ვინც ყველას და ყველაფერს მოერგო, ის არის წარმატებული. ეს გულის ტკივილი მესმის. მაგრამ ჩვენ პოსტსაბჭო და ქვეყანა ვართ, გავდივართ, გავარდ გამითარება და ქვეყანა და ჩვენ გავდივართ რაღაცა ეტაპებს, ესეც გაივლის. და იმედი მაქვს, რომ თავარია ასეთ შემთხვევაში, რაც არ უნდა მოხდეს, ყველაზე მთავარიც არის კანონის წინაშე უზენაესობას მივახციოთ. მესმის, მეორის გულის ტკივილი, რაღაცა მეტყვის, რომ გიგი უბლავა, რომელსაც ამდენი მილიონი მოიპარა, დღეს მორალზე მელაპარაკება და გამოცდაში მეც მოვიპარა რამდენიმე მილიონს და სამ წელიწადში დავჯდები, სამ წელიწადში ნახე, 4 წელიწადში ვიქნები რაღაცა, თუნდაც 5 წელიწადში გამოვაწიხდები და გავაგზავნებ ცხოვრებას. ხვდები, ეს რა თქმა უნდა ძალიან რთული ამბავია და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონის უზენაესობა. რა თქმა უნდა ძალიან როდესაც ვაპარაკობთ რაღაც ასე ტიპის საკითხებზე და შენ ამ დროს იცი რომ რომელიღაც გელაპარაკები არის იმაზე რომ შენ რაღაც ელიტის ნაწილი ხარ ან რაღაცა და ამ დროს იცი რომ მისი მეუღლე ცხოვრობს სახლში რომელიც მილიონი ღირს ინგოროყას ქუჩაზე საიდან აიღო მისმა მეუღლე რომელიც იყო ვიზაჟისტი და არ ყოფილა ჰოლივუდში ვიზაჟისტი რომ ქონოდა იმ ხელა ხელფასი რომ მილიონიანი ბინა შეეძინა. რა თქმა უნდა არსებობს კითხვები, რა თქმა უნდა არსებობს საზოგადოების იმედგაცრუება გულისწყრომა. მაგრამ უნდა მოвахერხოთ ის რომ ჩვენ შევეგუოთ კანონის ფარგლებში მოქმედებას. ის ბატონი თქვენ დაასახელეთ. თქვენ არც გარცხელდა ინფორმაცია, თუ გარცხელდა ინფორმაცია რომ ეს მონაწილეობდა დარბევაში და დარბევა იყო უკანონო. როდესაც ინფორმაცია ვრცელდება ასე ვთქვათ მედიაში, საგამოძიებო ორგანოებს და იქ არ რაღაცა დანაშაულის შესახებ ინფორმაცია უნდა დაიწყონ გამოძიება. თუ გამოძიება დაადგეს რომ ვინმე სადაც არ უნდა იყოს ეს ადამიანი დღეს იყო უშუალო მონაწილე რომელიმე უკანონო მოქმედების რა არ ვიცი ეს დარბევა იქნება ძალადობა იქნება თუ სხვა რამე გამოძიება უნდა დაიწყონ და ეს ადამიანი სადაც არ უნდა იყოს უნდა წარდგეს სასამართლოს წინაშე. ეს არის ყველაზე მთავარი. დანარჩენი რაღაცა მოახერხებთ. ბევრი გულისხმობა გვიგახავს. ბევრი ადამიანი, რომელიც ჯერ შევარდნაძის ხელისუფლებაში, ბევრი საკაშვილის ხელისუფლებაში ანგრევდა ამ სახელმწიფოს, ზოგი ძალადობით, ზოგი ქრთამ, მექრთამეობით და ასე შემდეგ, კიდევ აქ რაღაცა გასაუბრებიან და ავტორიტეტებად უნდა საკუთარ თავს წარმოჩენა. ვუყურებთ კი გულისხმობა არის, მაგრამ ეს არის ასე ვთქვათ, თანმდევი ჩვენნაირი ქვეყნების აი ამ განვითარების გზის. და კიდევ ერთი თემა, რომელიც ამ სტატუსის მოსამართლეების თემას უკავშირდება. თქვენი ზოგადად ჩავარდა კანდიდატების და თუ არის ცნობილი თქვენთვის ისიც და ელოდით თუ არა ესე გადაწყვეტილება. მე სიმართლე გითხრათ ველოდი, იმიტომ მე მქონდა ამ რაღაცა ტიპის ინფორმაციებს მქონდა, ანუ რაც რა ინფორმაციებს, რა ინფორმაციებს მქონდა. ამ ინფორმაციების საფუძველზე მე ველოდი რომ ეს კანდიდატურები ვერ გავიდოდნენ იმ თანამდებობაზე. სიმართლე გითხრათ ის რომ ახლა ეს არ მესმის ეს ტრაგედია რომ მერთო ქვეყანა დაიქცა და ასეთ რამე დაგომართა კოდორის ხეობაში არ ვართ და არ დაგვწეულ ვართ მე იმედი მაქვს დაუბრუნდებით კოდორის ხეობაში თამარა შენიდან გამოგვაგდეს ცოტა ხნის წინ მაგრამ არ დაგწეულა ქვეყანა ანუ დაგწეულა ვაგზელებს ცხოვრებას და ოდესმე დაუბრუნდებით იმ ადგილებსაც და ოსებსაც დაუბრუნდებით და აფხაზებსაც როგორც ჩვენს მოქალაქეებს ეს არ არის, ასე ვთქვათ, ტრაგედია. რა თქმა უნდა, არასასიამოვნოა, მაგრამ ჩვეულებრივი ამბავია, როდესაც შეიძლება არჩევდე ადამიანებს და ის
ხომ გესმით რა არის ევროპის სასამართლო? ეს არის სასამართლო, რომელიც პრაქტიკულად მთელი ევროპის სამართლებრივ წესრიგს განსაზღვრავს. განსაზღვრავს იმას, როგორი უნდა იყოს შემდგომი განვითარება ევროპის, იმიტომ რეალურად როგორი წესები უნდა მოქმედებდეს ევროპაში. ამას ამბობენ ის მოსამართლეები. იქ როგორი ტიპის ინტელექტი გჭირდება, როგორი ტიპის გამოცდილება გჭირდება. შეიძლება რაღაც არ არის ეს სადაუშვათ მეძებთ უკეთესი გვინდა. შეიძლება ამ ასე შევხედოთ, რომ მოძებნოთ უკეთესი, ამიტომ მე ვერ ხედავ რაღაცა ტრაგედიას იმაში, რომ ვიღაცა დაიწუნა. კი, შეიძლება ეს არ არის საკმარის იმისთვის, რომ ევროპის სასამართლოს მოსამართლე ერქვას. მაგრამ არ ნიშნავს, რომ ან ცუდი ადამიანი, ან არ არის პროფესიონალი, ან უნდა გადავთელოთ, დავცინოთ ან რაღაც. ამას არ ნიშნავს, უბრალოდ უნდა გავიაზროთ, რაზე ვლაპარაკობთ, ევროპის სასამართლოს მოსამართლეზე, ევროპის ელჩი ევროსაბჭოში, რომელიც წლების განმავლობაში იყო სწორედ ექსპერტი ამ ადამიანის უფლებების საკითხებთან დაკავშირებით. მე როგორც ახალ დამცველს მოადგენ თანამშრომლობდი მასთან და ის ლექციებს უკითხავდა, პირი დაკავდა რომ ტრენინგები და სემინარები წაეკითხა სწორედ ადამიანის ევროპული სამართლის, სწორედ აი ამ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტებთან დაკავშირებით. მე მას უჭერ ხარს და ეს შეიძლება ჩემი პოზიცია, ამიტომ სუბიექტურია, მაგრამ მე მგონია რომ ის ხო ერთ-ერთი საუკეთესო კანდიდატი. კომისია მარკო, ეს კომისიამ ჩემი ესე ვთქვა პოზიცია თუ როგორ სხვაგვარად ჩათვალა. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოვახერხებთ ამას და შევარჩევთ. კოტე იქნება ეს თუ სხვა ვინმე, ისეთი ადამიანის შერჩევას, რომელსაც ევროპის სასამართლო არ დაგვიწევს, მაგრამ უნდა გავიაზროთ, ან რაზე ვლაპარაკობთ. ევროპის სასამართლო, ეს არის სასამართლო, ანუ ეს არის ის ადგილი, სადაც პრაქტიკულად ევროპის მომავალი განვითარება, როგორც უნდა წავიდეს ევროპა, ის განისაზღვრება. რეალოთ ასეა. როგორი სამართლებრივი წესრიგი იქნება ევროპაში, რეალოთ ეს სასამართლო გადაწყვეტს.